საქართველოს დამოუკიდებლობის დღისათვის ქალაქ ინეგოლიდან ჩამოსულმა სტუმრებმა მათი ვიზიტის მეორე დღეს ტყიბული დაათვალიერეს. ანსამბლ ჩვენებურების მოცეკვავეები ტყიბულის სამხატვრო სკოლაშიც იმყოფებოდნენ და იქ გამოფენილი ნამუშევრები ნახეს. სკოლის დირექტორმა მათ ყველა საკლასო ოთახი აჩვენა და მუშაობის სპეციფიკა გააცნო. იქ გამოფენილი ნახატები შეაფასა ასევე ინეგოლის ქართული სათვისტომოს თავმჯდომარემაც. ტყიბულის მუნიციპალიტეტის საკრებულოს თავმჯდომარესთან ერთად მან პირადად დაათვალიერა სამხატვრო სკოლა და იქ არსებული სააგამოფენო დარბაზი. სამხატვრო სკოლის სახელით მას სამახსოვროდ პეიზაჟის სტილოც გადასცეს საჩუქრად. და ჩვენ დანეგის სულ კარგ ადგილზე იქნება რომ ჩამოყოთ ნახავთ. ქართული სათვისტომოს თავმჯდომარემამ დღეს ასევე დაათვალიერა ქალაქის ცენტრი, რის შემდეგაც ის მუნიციპალიტეტის ადმინისტრაციულ შენობას ესტუმრა, სადაც მას მასპინძლობა საკრებულოს თავმჯდომარემ გაუწია. გოდერძი ცნობილაძემ ომარ მიქელაძეს მცირე საჩუქრის სახით სუვენირიც უსახსოვრა. უნდა ვთქვათ, რომ ჩვენ სტუმრებმა ძალიან დიდი ინტერესი გამოთქვეს ტყიბულის მიმართ, ძალიან მოეწონათ ჩვენი ქალაქი, სადაც ცხოვრობენ ისინი ინეგოლში, ფაქტურად ზუსტად ანალოგიური გარემოა, მთები, ჩვენი სოფლები და ის სოფლები ერთნაირია თითქმის და ამიტომ რაღაც თავის ყუდრო გარემოში აღმოჩნდნენ. ძალიან დიდი მადლობელი და კმაყოფილები არიან, რომ მასპინძლეთ ჩვენ ტყიბულმა. ტყიბულში ტკბილი ხალხი ცხოვრობს და ასე თბილი ხალხი ნავხევით, ძალიან მეგვეწონა, ჩვენ ქალაქს ძალიან გავს. ისე რომ ჩვენ ქალაქში როგორ ამინდია, ისე ამინდია, ისე დილაზე რომ ნავხე, ისე აქ მეორე დღეა ჩვენი აქ ყოფნა. 30,000 ხალხი ცხოვრობს ინეგოლში, 50 სოფლიდან 18 სოფელი ქართველი სოფელია და მთელი ხალხი სუფთა ასე ქართულად ლაბარგობს, ქართულ კულტურ აკეთებს, რაც 140 წლის წინ აქ რაცხას ცხოვრობდნენ, ახლა დღესაც იმას ცხოვრობთ, იმ ენას ლაბარაგობთ, იმ საჭმელებს ჭამთ, იმ ცეკვებს ცეკვობთ. აქედან ვინც ჩამოსული ნახავს ჩვენ სოფლებს, ჩვენ ცეკვებს, ადრე რაც თქვენ სულ სუფთა ენას ლაპარაკობთ, სულ სუფთა, სულ ძველ ლაპარაკობთო, ჩვენ გებნევიან, ჩვენ შენახული გვაქვს ყველაფერი. მთელ საქართველომ იცოდეს, რომ ჩვენ რამე დაკარგული არ გვაქვს. ანსამბლ ჩვენებურების წევრები და მათთან ერთად ჩამოსული სხვა სტუმრები ამ დღეს მოსწავლე ახალგაზრდობის სასახლეში, ასევე ხელოვნების სკოლაში და ქორეოგრაფიულ სტუდიაშიც იმყოფებოდნენ. ტყიბულელმა და ინეგოლიდან ჩამოსულმა მოცეკვავეებმა ერთად სამახსოვრო ფოტოებიც გადაიღეს. თურქეთიდან ჩამოსულმა სტუმრებმა ჩვენი ქალაქი დღის მეორე ნახევარში დიდი შთაბეჭდილებებითა და ემოციებით დატოვეს. Back!